დილიდან სტიქიას ზაბზის ლურჯანის მოსახლეობა ძლიერი წვიმის შედეგად ადიდებულმა მდინარე ახტანის ხელმა ლურჯანის ცენტრალური ქუჩები, ეზოები, სარდაფები და სახლები დატბორა. ერთი საათის განმავლობაში გადაკეტილი იყო ლურჯანი თბილისის გზატკეცილით, სადაც წყლის დონე 9 მეტრს აღწევდა. მოსახლეობა საკუთარი ძალებით ცდილობდა სტიქიასთან გამკლავებას, ისინი დახმარებას ადგილობრივი ხელისუფლებისგან ითხოვენ. სახლებში შემოგვივარდა წყალი, დატბორილია, ეზოებიც დატბორილია, სახლებიც დატბორილია. პარკეტი გამიოხრათ წინა იმაზე. მოვიდნენ ორი ლეიბი და ორი საბანი მამცეს რა თქმა უნდა, საბანი და ლეიბის მეტი რამ აქვს, ისინიც გამიოხრდა. არავინაც არ გვაქცევს ყურადღებას. ჩვენ ვიცით საიდან აუბედურდებით, მაგრამ ჩვენი გამგეობა არ გვაქცევს ყურადღებას. ორნიეშოკი ფხილი ძლი ვიყიდე და ისიც გაუბედურდა. კიდევ რა ბავშვებს ეგოსო. მოგაშალეთ ამე, აღარ შეგვიძლიათ.